ბოლო პერიოდში გახსნილმა მკვლელობებმა მშობლებს იმედი მისცა, რომ იქნებ მათი შვილების მკვლელობებიც გაიხსნას და დაისაჯონ დამნაშავეები, მით უფრო მაშინ, როდესაც ამას ითხოვენ 9, 7, 6 წელია. მე ჩამოვედი პანკიში, მაჩალიკაშვილების ოჯახში და ეს ოჯახი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც გამახსენდა გიგა ავალიანის და ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის გახსნის შემდეგ. ისიც გაერკვა ლიუაშვილი დაიჭირეს და ციხეში ჩასვლეს და ამბობენ რომ კოლცენტრებიც ქონიათ, კრიმინალურ დანაშაულშიც ყოფილა. ხომ არ გგონიათ რომ შეიძლება ეს საქმეც გახსნან? დღევანდელი ხელისუფლება თავის თავს დანაშაულებს და თავის თავს დასჭის. ეს მე რამდენჯერ მithქვია რომ ამ საქმეს არ გამოიძიებენ. ამ შემთხვევაში თუ თემურლენის საქმე გამოიძიეს, ისინი თავიანთ თავს დასჭიან და აი ვის გულისხმობს თავიანთ თავში, ვისი დასჯა მოუწევთ? იცით ქალბატონ ნანუკა მე ამ შემთხვევაში გულისხმობ თელს ხელისუფლებას 4-ვე სააღმაროსუბლებო ორგანოს პროკურატურას სასამართლოს პარლამენტს იმიტომ რომ თემურლენის მკვლელობის მერე ამ საქმის გარშემო ისეთი ჯაჭვი შეიქმნა თელი ხელისუფლება თელი სახელმწიფო ეს ელიტა რაც კი არსებობს ძალაუფლებაში ხელისუფლებაში ერთ იმაში ერთ ღურია წყალში შევიდა თემურლენის საქმის გამო. მაშინ ვინ იყო პროკურორი? მაშინ ირაკლი შოთაძე იყო გენპროკურორი. სუსის შეფი გომელაური იყო. შეშოს მინისტრი ვიცე-პრემიერი გახარია იყო. კი გასაგებია ესენი ყველა ეს ყველა გოგაშვილი პირველი მოადგილე იყო დაჭერილია, გომელაური გაშვებულია. თავარი ფიგურანტი ასევე ირაკლი ჩიმაკაძე ატეცეს ყოფილი სამართლის უფროსი გაშვებულია. გახარია ასე თუ ისე გვეუბნებიან რომ დაუსწრებლად დასაჯეს მიუშაძეს რაღაც გაქცეულია პაბექშია ასე შეიძლება ითქვას ხო? კი გასაგებია ამ საქმის ფიგურანტები თითქმის ყველა ან გაშვებულია ან დაჭერილია. თავისიანებად ქოცები ამას. დიახ, აღარ თქვენ თავისიანებად, აღარ თქვენ, მაგრამ თქვენ იმედი მაინც არ გაქვთ. იმდენი გამომატარა ამ ხელისუფლებამ. მესმის ეს. ეხლა წარმოვიდგინე მგელი რო გაატყავო ის გატყავებული მგელია და გაუტყავებული მგელია, ხო? ამათ რაც არ უნდა აკეთონ ეს ერთი სისტემაა გაშვება არ გაშვება მე ესენ როცა იძახიან აი ისინი გაუშვით ესენი გაუშვით ის დავიჭირეთ ეს დავიჭირეთ მე ეს ამათი თამაში მგონია ყველა ამ დანაშაულის და ყველა ამ სიბოროტის ყველა ამ სიმახაჯის თავარი ხელმომწერი და თავარი ავტორი ხო ბიძინა ივანიშვილია აი რა უნდა შეიცვალოს მე არა მაქვს ამის იმედი კი მეც მეუბნებიან დღეს უამრავი ხალხი მწერს ბატონო ვახა აი შენ ნუ იძახი რომ არ გაქვს იმედი არ შეიცვლება არ გამოიძიებენ საქმეს ის კი არა მე ჩემ მეუღლესთან წოხან მქონდა ეს საუბარი მედიკო მეუბნება იქნება ვახა გამოიძიონ მე ჩემთან ოჯახშიც ორი აზრად ვიყოფით, ორი აზრი იყოფა. იძახის ერთი შეიძლება გამოიძიონ. მე ვიძახი არა, იმიტომ რომ 9 წელი ჯოჯოხეთი გამომატარეს 9 წელი. ის კი არა სამჯერ ევროპის მინისტრთა კომიტეტმა სამჯერ მოუწოდა გამოიძიეთ ეს საქმე. არა იმ შემადგენლობამ, ვინც მოკლა, სულს გულისხმობს, ხო? არა იმ პროკურატურამ, რომელიც იყო ამ საქმეში ჩარეული. არამედ სხვა შეიქმნა სხვა ეს გავიგეთ სამართლებრივი ნაწილი, ხა ადამიანური ნაწილი მაინტერესებს. მე მათ ადგილას იმდენ ადამიანობას გამოვიჩენდი
აი ჩემს ნაწილში, თემირლანის ნაწილში მაგათ შეუძლიათ ადამიანობის კუთხით აი მართლა ცოტა აწევან თავიანთი ადამიანური მეობა ცოტა მაღლა. აი რით რას ჩაუთვლით ადამიანობაში, რის გაკეთებას? პირველ რიგში მე ჩაუთვლი ადამიანობას, როცა ისინი გამოვლიან და იტყვიან, დიახ, ეს იყო სახელმწიფო დანაშაული. მე სხვას არაფერს არ ვითხოვ. მაშინდელი პრემიერი კვირიკაშვილი. მთავრობა ის იყო, ხო? კვირიკაშვილი მთავრობა იყო, პრემიერ-მინისტრია. მან სამძიმარი თქვა, გვითხრა. იცით, მე არასდროს არ მავიწყდება. ეს იყო ადამიანური გრძნობა, ადამიანური ნაბიჯი. ეხლა კოცებშიც ყველა არ არის, იქაც არიან, ნამდვილად არიან ძალიან ძლიერ პიროვნება, რამდენიმეს ვიცნობ, კაი ხალხს ვიცნობ, პატიოსან ხალხს ვიცნობ, ადამიანურ ხალხს ვიცნობ, მასეც არ არის, მაშინ იქ ყველა უარგის რო იყოს, მაშინ დაღუპულები ვიქნებოდა, არ იქნებოდა ჩვენი საქმე კარგად, ხო? იმ პრემიერ-მინისტრმა იმ ოჯახს იმ დროს როცა მთელი ნახევარი საქართველო გაყვიროდა, აი ტერორისტი გამოვიდა და პრემიერ-მინისტრმა იმ ოჯახს სამძიმარი უთხრა. აქ ყველაფერი იყო უკვე ცხადი. პრემიერ-მინისტრები ტერორისტ ოჯახს სამძიმარს არ ეუბნებიან. მის შემდეგ 8 წელი გავიდა, 9 წელი გავიდა. ეხლა რასაც მოვითხოვ, მე არის ის, რომ თუ ესენი ნამდვილად გამოფხიზდნენ და ადამიანური გრძნობები მათში გაიღვიძეს, მაშინ თუ დაიწყეს ნებისმიერი საქმის გამოძიება, მე დაუწერე ვისაუბრე კიდეც იმ ადამიანების, იმ მშობლების მიმართ ჩემი გულის ტკივილი, რამდენად გძობდა, რას ვქნობ, როცა მათ საქმეს იძიებენ და ჩემზე საერთოდ არ საუბრობენ. ეს არის ყოველი წამი მეხის დარტყმა ჩემი და ჩემი ოჯახის ნებისმიერი სულში და გულში. ველოდებით, ჩვენს ველოდებით, ხო? კი, გასაგებია, თემერლანს არავინ დაგვიბრუნებს, ხო? მაგრამ მე ხო უნდა ვიცოდე მკვლელი, მე ხო უნდა ვიცოდე დამნაშავე ვინ არის. თქვენი აზრით, აი ეს რადგან ეს რეპუტაციული ნაწილი მნიშვნელოვანია თქვენთვის და ის რომ სახელმწიფომ თქვას, ხელისუფლებამ თქვას, რომ თემირლანი არ იყო ტერორისტი, არ იყო დამნაშავე. ანუ ეს ფიქრობთ, რომ თქვენი შვილის სახელი მაინც დაზიანდა და მისი რეპუტაცია ამდენი აგორებული ჭორებით? მაგის თმას ვერც გაუბედაო, რომ დაზიანდა. მაგას ვერ შევძლებ. რეპუტაცია არ დაზიანებულა. თემირლანი ჩვენთან საქართველოში ყველას გულის ტკივილი გახდა. თემირლანი მეორე მხარეს ჩვენთან რელიგიაში შაჰიდი გახდა. შაჰიდი არის აქაც, იქაც ყველგან ყველაზე მაღალი თანამდებობა. მაგრამ დაზიანდა ჩემი რეპუტაცია. ჩემი ოჯახის რეპუტაცია. აი აქ დაარტყეს, აქ ნამდვილად დაარტყეს. იმიტომ რომ 9 წელი როცა იბრძვი, რაღაც სადღაც შესმობას დაგაშვებენ, რაღაც არასწორს გათქმეენებენ, ვიღაცაზე რაღაცას გათქმეენებენ. ეს ამ 9 წლის განმავლობაში თან დასწრებოდა ამ ყველაფერს. მაგრამ მე ვცდილობ და ვაკეთებ ყველაფერს, ისევ შევინარჩუნო ჩემი და ჩემი ოჯახის რეპუტაცია, სინდისი და ღირსება. მე მგონი ეს გამომივა და ღმერთს ვთხოვ ეს გამოვიდეს, რომ აქ მაინც ნუ გამწირავს. ყოველდღე ესეთი კრიზისების დროს და სიმძიმეების დროს, სირთულეების დროს ადამიანებს გვჭირდება რაღაცეები, რითიც გადავრჩებით ხოლმე. და ეს 9 წლის განმავლობაში რა არის, რასაც ეჭიდებით, რაც გაძლებინებთ. რაც მაძლევს იმის ძალა ვიყო ფეხზე, პირველ რიგში, ეხლა თქვენ თანდასწრებ პირფერობა, მე ეს კაცი არ ვარ, მაგას ვერ დაუშვებ. პირველ რიგში იყო მე უცხო ადამიანისთვის ამხელა მას-მედიის მხარდაჭერა, პირველი რიგი. პირველ რიგში იყო ეს. მეორე იყო, როცა გამოვშე ამ საზოგადოებაში, ამ საზოგადოების ამ ხელაზე დიდი მხარდაჭერა წარმოიდგინეთ 8 წელი გახდა დღესაც როგორც იმ დღეს აქტუალურია თემირლანის საქმე. ეს არის იმ კეთილი, იმ პატრიოტი, იმ კეთილსინდისი ადამიანების დამსახურება, მათი დამსახურება. აი ძალაც რაც კი რამე თუ ჩემში არსებობს, ძალა, რა თქმა უნდა, ეს პირველი ღმერთიდან მოდის, მაგრამ ის ძალა, რასაც ჩემში არის ნამდვილად, ამას რო ვიძახი, მიხარია კიდეც. ანუ სოლიდარობამ გადაგარჩინათ. დიახ, ნამდვილად. თქვენი მეუღლის ნაწილში ვფიქრობ, რომ ის უფრო ემოციურად,
უფრო რთულად არის, ხო, უფრო რთულად გამოვიდა ამ ამბიდან. საუბარიც კი არ კარგი გონია და ეხლა შვილი კარგია, მაგრამ როგორც ასეთ თემერლანი აი ძალიან ისე შემიძლია თქვა მსგავსი ბავშვი არც ხვისი მიცვნია და არც ჩემი, არც კინოში, არც გაზეთებში ბევრი წიგნი წამიკითხია, გაიგეთ, მართლა ბევრი წიგნი წამიკითხია და აი მსგავსი ბავშვი მე არ ვიცი. მე არ ვიცი, იმდენად სხვანაირი ბავშვი იყო თემერლანი. უბრალოდ დღესაც ვთვლობ ასნა. რა იყო აი ეს განსაკუთრებულობა რაში გამოიხატებოდა? განსაკუთრებულობა პირველ რიგში გამოიხატებოდა რწმენაში. დედმამის სიყვარულში, ბებიას სიყვარულში, ხალხის სიყვარულში, პატარა ბავშვების სიყვარულში, მამასთან კომუნიკაცია როგორი უნდა იყოს. ესე იგი, ღირსებით საოცე კომუნიკაცია როგორი უნდა იყოს. 2-3 წელი არ იყო გასული, უკვე შიგ-შიგ მეუბნებოდნენ ჩვენ და ჩვენ ვიცოდით თემერლანი, რომ ბევრ ხანს არ იცოცხლებდა ეს ასაკოვანი ხალხი მეუბნებოდნენ. რატო ვიცოდითო? მისი მანევრით, მისი მოკითხვით, მისი მოსიყვარულებით, მისი მოფერებით, აი ეს მსგავსი ადამიანები არ რჩებიან ცოცხლად. მაგრამ ძალიან უცხო ბავშვი იყო რა, აი როგორ აუხსნა. ახსენით ძალიან კარგად. მისი გეგმები რა იყო? რას აპირებდა? ახლა მე და მედიკოს სამი ბავშვი ყავდა, 2 გოგო, 1 თემერლანი. სამივე უნდა დაამთავროს უმაღლესი, სამივე განათლება მიღებული. ეს იყო ჩვენში ხშირი საუბარი და ეს გვინდოდა. ორივე გოგომ ეს მოახერხა და მესამე თემერლანი მედიკომ თხოვა მაშინ მე არ ვიყავი საქართველოში. მედიკომ თხოვა თემერლანს 8 კლასის დამთავრების მერე გამოსვლა უნდა სკოლიდან. მაშინ უთხარი 8 კლასიან ატესტატით ვერ ჩააბარებს მეთქი. მაგრამ ისე მოხდა, რომ წამოიზარდა იმ თვალების გამო ძალიან ის კომპლექსური გახდა. თვალების ამბავში გამოვიდა სკოლიდან. 8 კლასი დაამთავრა. რა პრობლემა ჰქონდა? დაბადებიდან ტოზი ჰქონდა, თვალების ტოზი ხო ჰქონდა მას დაბადებიდან. და ექიმები გვეუბნებოდნენ 15-16 წლისა თუ არ გახდა, 17 წლისა თუ არ გახდა ეს ოპერაცია არ შეიძლებოდა. აქედან გამომდინარე მოვდიოდით, ასე მოვდიოდით. რახან წამოიზარდა სკოლაში, ახლა ამ თვალებით არ მოისურვა. და 8 კლასიდან გამოვიდა, რახან 8 კლასიდან გამოვიდა, ჩავაბარებინეთ IT-ში სპეციალობაზე. ყველა ახალგაზრდა ყველა მიდიოდა, ხო? ევროპაში მიდიოდა, იქ ბარდებოდნენ. თემერლანს დაც იქ ყავდა, მაინც თემერლანს წასვლა არ უნდოდა. მისი გეგმა 19 წლის რო გახდებოდა ცოლის შეშტვა იყო. ეს აუცილებელი პირობაა, რომ 19 წლიდან ცოლის მოყვანა. არა, 19 წლიდან აუცილებელი პირობა კი არ არის, მაგრამ მე მინდოდა რახან ეს ერთი მყავდა. ერთი მყავდა ცოტა ადრეულ ასაკში დაქორწილებული იყო. შეყვარებულიც ყავდა? შეყვარებულიც ყავდა, კი. თემერლანზე ბევრი შეიძლება ვისაუბრო, მაგრამ ის დღე რო გაგახსენოთ დისკომფორტია? თუ გაწუხებთ არ გავიხსენოთ. არა. მე მაინტერესებს, აი, როდესაც ყველაზე მძიმე ფაქტის წინაშე დადექით, თქვენ როგორ რა რისი გაკეთება შეძელით და მოახერხეთ. როდესაც უკვე შემოვიდნენ, როდესაც უკვე გასროლა გაიგეთ. იცით, სოლის მაგავიგე თითქოს რაღაცის წაქცევის ხმა გავიგე და წამოვხდი. გამოვიდი, ყინვები არის, ზამთარი არის და ამ კიბეზე
რო გამოვიდი ხმა ზევიდან ხო ვიცოდი რომ მომესმა და კიბეზე რო დავაპირე გაქცევო მაღლა იმ ლოჯაზე დავინახე რამოდენიმე სპეცრაზმელი მე რო გამოვიხედე აქეთ რო გამოვხედე აქაც და მე ნატას ხმა მომესმა მამა არაფერი არ მოიმოქმედო ესენი გესვლიან იმდენად არიან პანიკაშიო ნატამ ეს სიტყვა მითხრა და რო გავიხედე გამოვიხედე ახლა მე ხო არ ვიცი საერთოდ რა ხდება არ ვიცი ან ესენი რატო არიან არც ის ვიცი რო ვიკითხები კაციშვილი პასუხს არ მცემს და ამასობაში დამაგდეს იმ კიბეზე დამაგდეს ბორკილები დამადეს და პირქვე მთელი ეს დრო 9 საათამდე ყავდი იარაღის ქვეშ იქ აი თავის აწევის საშუალებასაც არ მაძლევდნენ ან აი რა უნდა გამეკეთა მე რომ ცოდნოდა თემურლანი მოკლეს მათ შეეშალათ ან რაღაცაზე არიან მოსულები ბოლოს ერთ-ერთმა რომ მკითხა თქვენთან ვინ მოდიოდნენ სტუმრები თბილისში შენთან თემურლან ვისთან ცხოვრობდა იქ რომ მკითხეს იქ უკვე რაღაცა ეჭვები დამებადა ეს იმიტომ რომ ის ბიჭები იქ წინათ რომ დახოცეს გაბრიელ სალოსე აქ მთელს ამ უბანში მთელს ამ პერიმეტრზე მარტო Wi-Fi მე მქონდა და ცხოვრობდნენ პირდაპირ იმ სახლში და იქიდან Wi-Fi რახან აქ ჩემთან იჭრა და აქ შემოდიოდნენ და აქედან ვიცნობდი მეც თემურლანს მე გავაცანი ის ბიჭებიც და იქ უკვე მივხვდი რომ რახან სალოსე იყო ეს ამბავი დატრიალებული ესე იგი იქიდან არიან რაღაც გამოძიებას აწარმოებენ რაღაცა მაგრამ 9 საათს რომ ამიყვანეს მაღლა ვითომ უნდა გაჩხრიკონ რომ ამ თემურლანის საძინებელში რომ შემიყვანეს სისხლის გუბე იდგა მანდ ეს რა ხდება რომ ვკითხე აი ესაო შენმა შვილმა არიცით მე მთელი ლოგინი სისხლში ამოსული და იძახი თემურლანს ხელში ეჭირო ხელყუმბარა მაგ ხელყუმბარას ერთი წვეთი სისხლი არ ამჩნევია მეტი რა საკეთებ რა გააკეთე რატომ ხართ განყოფილებაში გადავიყვანეთ ხელზე არის დაჭრილი ხატზე დაიფიცეს იმაზე დაიფიცეს ამაზე დაიფიცეს და მეც დავიჯერე და როდის გაიგეთ დავიჯერე აქედან ვიღაცამ ამომზახე მაღლა ვიდექი მეორე სართულზე ბიძა თემურლანი თელავის სავანტყოფოში არისო და როგორც მაგან ეგ მითხრა მე იმ წუთას ჩამოვარდი დაუჯექი მანქანაში ჩავედი ქისტი ქალი იყო მაგან მითხრა წუხელ თემურლანი მოიყვანესო პირდაპირ შუბში იყო ვიყავ იმ წამს არის მოკლე როგორც კი ესროლას მაგრამ ისევ იმის იმედი მქონდა რომ გადარჩებოდა
ალბათ რა ვიცი ღმერთმა ასე მოინდომა ის დღეები ისე გავიდა 10 იანვარს 8 საათს ის არც ერთი წამი თელ იმ დღეების განმავლობაში 14 წლის განმავლობაში არც ერთი წამი ერთი წუთი არ ჩამძინებია იმ დღეს ჩამეძინა ზუსტად 8 საათს რო გამორთეს და მორჩა როდესაც მისმა დედამ ოფიციალურად მიმართა პროკურატურას, რომ გადახედონ გამოძიების დეტალებს, გადახედონ საქმის მასალებს, იმიტომ რომ ოჯახი დარწმუნებულია, რომ აქაც ძალიან ბევრი დამალული დეტალია, რომელიც ასევე მაღალ ჩინოსნებამდე მივა. ყოფილ მაღალ ჩინოსნებამდე. ამიტომ როგორ ხართ? თავიდან უნდა გაგატარო ისევ იმ ამბებში, რაც მაშინ გაიარო. გავიაზრებ, რომ არ არის იქნებ სიზმარში ვარ, ვიძახი. მე აღმოჩნდება, რომ ეს რეალურია. მე თავს იმით ვიმშვიდობ. იქნება საფრანგეთშია და რას არ არის ეს რეალობა. მაგრამ მე ისევ ვუბრუნდები რეალობას, რომ ეს ყველაფერი მოხდა ჩემ თავს. ამდენი ხანია მაინც ამ წრეზე დადიხართ, რომ რეალობად ჯერ კიდევ არ აღიქვათ? ხო, ვერა. ძილის მერე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველღამე კი ვნახულობ სიზმარში, მაგრამ არ მომახსოვრდება ის სიზმრები. ბოლო სიზმარი დამამახსოვრდა, რომ ვითომ იქ დედაჩემის სახლში, რა ვიცი, რატომღაც იქ ვნახულობ, იქ სოფელში, არ ვიცი, იქ ყოფნა უყვარდა ალბათ ძალიან და იმიტომ. და ბოლოს ავედი, ვითომ ჩავედი, რომ დედაჩემის სახლს მივხედო მეთქი და იქ არ მეგულებათ ამ და რო შევედი სახლში იქ იჯდა საწოლზე და ცრემლიანი თვალებით მიყურებდა რომ აი ამდენი ხნის მანძილზე ალბათ დედა შენ ვერაფერს ვერ მიაღწიე ჩემი სიმართლე ვერ დაადგინე ეგეთი შეგრძნება დამეუფლა და გამეღვიძა მერე სიტყვით არაფერი არ უთქვამს ხოლო ცრემლიანი თვალებით შემოვხედა და ხო ვიცნობდი რომ როგორი იყო ამ ცრემლიანი თვალებით გამოხატა ის ყველაფერი ისი თქმაც უნდა და რომ მე ვერაფერს ვერ მივაღწიე მე-6 წელი გადის ფაქტიურად ივლისში და სისტემას მარტო ვებრძოდი ფაქტიურად და ჩემი შვილი ფაქტიურად პირველი მსხვერპლი იყო თემირლანის მერე. და ასე ჩუმად და მზაკრულად რომ მოკლეს გაიყვანეს სახლიდან და 100 კილომეტრის დაშორებით თან გზა რო არ გადაგვეკეტა ალბათ დღემდე საფლავის ნატოლიც ვიქნებოდი რომ არ გამოაჩენდნენ. თქვენ მაშინვე დაასახელეთ ღილვაშვილის გვარი და ეს რაღაცა სიგიჟეში ჩაკითხეს ხმა რომ აი რა ღილვაშვილი რა კავშირში იქნებოდა ამ პატარა ბაბასთან. კი ბატონო დღესაც ესე გონიათ რომ რატომ ამბობამ იმას ამ კაცის სახელს და გვარს და მიუხედავად იმისა რომ აგერ ციხეში ძის ამ კოლ-ცენტრებთან დაკავშირებით ხო? მაშინ ვინმე წარმოიდგენდა რომ სუსის უფროსი რომელსაც ჩვენი უსაფრთხოება უნდა დაეცვა, კეთილდღეობა უნდა დაეცვა და ამ დროს აღმოჩნდება რომ თვითონ კურირებს ამ იმერს და მფარველობს და ჩვეულებრივი ბოროტმოქმედია. მაშინ რო ვერ ხვდებოდით კომპიუტერში რა შეიძლება დაეპოვა ან რა ინფორმაცია შეიძლება გაეგო პატარა პროგრამისტ გოგოს. ფიქრობთ რომ ეგ შეიძლება ყოფილიყო კოლ-ცენტრი? ფიქრობდი კი არა ზუსტად ეგრეა ალბათ.
ალბათ ეგრეა. არ ვიცი, ხა იგი ინფორმაცია ზუსტად რო ვიცოდე, ხო გახსნილიც იქნებოდა საქმე. თავარია ის ინფორმაცია ვიცოდე, რა ინფორმაცია მოიპოვა, ხო? და უკვე იმის რომელიც თავიდან დარწმუნებული რომ არც გაამჟღავნეს. ხო, არა, რა თქმა უნდა. და რა აგერ 5 წელი დამალეს იმისი ბოსაჟვანიასისა და რა ვერ დამალავდნენ თამუნასმეებს, საიდუმლოებებს. მით უმეტეს რამდენი ადამიანის ხელი ურევია მის სისხლში. მამა მეუბნებოდა რომ თამუნა ამბობდაო რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში მივდივარ, ორთაჭალაში მივდივარ. ორთაჭალაში მივდივარ, ხშირად ამბობდა, ხა შინაგან საქმეთა სამინისტროში თვითონ ამის ეუბნებოდა ხოლმე როგორც ყოფილი პოლიციელი, ისაო მამაო შენ ისაო შენი ტვინიო როგორ კარგად მოხმარდებოდაო დაუშვათ რესურსად ამ შინაგან სამინისტროსო და ერთხელ მე თვითონ შევესწავლე, აუ მამა არ იცი შენ იქ რეები ხდებაო. და რა ჩვენ ვერც კი წარმოვიდგენდით ხა რა შეიძლება და საიდან შეიძლება და ცოდნო და ხა ვეღარც ჩავეძიეთ ხა რომც ჩავძიებულიყავით ალბათ არ გვეტყოდა ხო ფაქტია რომ რაღაცას მიაკლია ან ნახეს იმათაც რომ ამან მიაკლია და მე ანიბარებდნენ ან თუნდაც აფრთხილებდნენ რომ აი არაფერი წამოგწდეს, არაფერი არ თქვა ან ისა არ არის გამორიცხული რომ ოჯახითაც ემუქრებოდნენ. გვარები არ დაუსახლებია თვითონ თამუნას არასოდეს არავისი? არა. თან ისეთი ბავშვი იყო რომ საიდუმლოს შენახვა ძალიან კარგად ეხერხებოდა ეხა მით უმეტეს თუ გაუთქმელობა ქონდა ისა ნათქვა დადებული როგორ იტყოდა ხო არ იტყოდა იმამდე ბოლო წუთამდე და თან იმასაც ალბათ ვერ წარმოიდგენდა რომ ესე ზაკრული გეგმით გაიტყუებდნენ და ესე მოკლავდნენ ხო იმიტომ რომ მიდის იქა წარმოიდგინეთ მანქანა არის რაღაცა მაწევანის დასაწყისში და იმასაც კი არ იმაშვებიან უგულებელ ყოფენ რომ სოფელში შევიდა და ამდენმა ადამიანმა დაინახა ბირჟაზე ხალხი იყო მთელმა ჯგუფმა ათეულობით ადამიანმა დაინახა და ამას ყველაფერს უგულებელ ყოფენ რომ არ შესულა იმაში რა ქვია სოფელში და არავის არ დაუნახავს ამ დროს როცა ადამიანები ცოცხლები არიან და ამბობენ რომ დაინახეს ხო თუნდაც ის არასრულწლოვანი გოგო როგორ გააჩუმეს ყველაზე მეტი თქვენი ეჭვი რომელ ადამიანზე მოდის ძალოვნებზე მოდის იმიტომ რომ ძალოვნება ყველამ ჩაფარცხა ხო ხელიდან ხელში გადადიოდა ჯერ სამხარეო პოლიციიდან გადავიდა შინაგან საქმეთა სამინისტროში თამუნას საქმიანობა მე იქაც რომ დავინახეთ რომ ასეთ იმეებს ქონდა ადგილი რა ქვია ფაქტების უგულებელყოფას გადავიდა მე იმაში გენპროკურატურაში ეს ყველაფერი და ბევრ ადამიანს აქვს რა ისა შოთაძე და წავიდა დაიმასქნა თავი რა დააღწია ამ ყველაფერს განცხადება დაწერა და წავიდა და რამით მორჩა ყველაფერი ზუსტადაც ეხლა რო შევიტანეთ ისა მაგას ვითხოვ რომ ამდენი ისინი რომ გააყალბა ფაქტები და ამდენი რაღაცეები დამალა გამოვიდეს და აგოს პასუხი სადაც არ უნდა იყოს მაინც მიწდება თამუნას ცოდვა ამერიკაში კი არა თუნდა მარსზე გაფრინდეს რომ ამდენი ლაფი ამდენი ისა რაც ჩემ შვილს ესროლეს ჯერ მოკლა არაკმარეს და ლაფში ამოსვალეს ყველანაირად ჩემი ანგელოზი ბავშვი განა იმიტომ რომ ჩემი იყო უბრალოდ აგერ თვითონ იმაში შინაგან საქმეთა სამინისტროში 5 გამომძიებელი იყო და იქიდან ერთ-ერთმა ყველგან არიან კეთილი და პატრიოტსანი ადამიანი კეთილშობილი ადამიანები და თვალებს ჩამხედა და მითხრა მარტო მე 150 ადამიანი დავკითხეო და აი ერთს აუგი არ უთქვია თამუნაზე ერთსო ბუზია იმას არ მოკლავდა მაშინ რა ვერსიასაც გამოძიება თქვენ გთავაზობთ და თქვენთვის ყველაზე საეჭვო რა დეტალები იყო რა ვერსია ქონდათ არც არანაირი ვერსია თვითმკვლელობის ვერსია რომ წამლები დალია ხო წამლები დალია ჯერ ერთი წამლები შეიძლება ადამიანს უთხრა რომ იცი წამლებს დალევ ან გაწამებ რომელს აირჩევს ადამიანი ხო რომელიც მათ იცის რომ განწირულია წამებას ხო არ აირჩევს სიტყვაზე ვამბობ და ან ძალით დაალევინეს ან ისა მაგრამ მე მაინც არც სამხარaulis იმას არ ვენდობი ბოლომდე ექსპერტიზას იმიტომ რომ იქ აღმოჩნდა უცხო დნმ იმაზე რა ქვია პირბადეზე და ეგეც უგულებელყეს
რომ ვითომაც არც ყოფილა რა. რატო არ გამოიძიეს ვისი იყო, რატო იყო? წინა დღეს ბავშვმა მომიყვანა სამსახურიდან. ჩემი ანაბეჭდები მაინც არ უნდა ყოფილიყო ელემენტარული მანქანაზე და საერთოდ სტერილური იყო. რა გამოვედით თუ არა მეორე დღეს გამოგიჩვინეს ბავშვის ცხედარი 4 დღეს დაკარგული, რომელსაც იმ ერთხელის გულ იმაზე ვერ იპოვეს რატომღაც ტერიტორიაზე დაგიჯერებიათ. ეხლა შენ მთელი ის რა ქვია დრონებით და იმეებით. და არ გამოჩნდა იმაზე, რა ქვია, რომ 4 დღე იმ გზის პირას იდგა ეს მანქანა. და ზოცა გზიდან ჩანდა ჩვეულებრივ მილიონჯერ ჩვენ თვითონ რო ვეძებდით, კარდაკარ ვეძებდი, მე თვითონ 2-20 წუთზე რო რაღაცა ვიგრძენი, რაღაცა ხდებოდა, დავრეკე ჩემს შვილს და უკვე გათიშული ქონდა ტელეფონი. ხო და იქიდან ავტეხე განგაში და მე ისიც ხარ ვიცოდით საით წავიდა როგორ წავიდით ფონიჭალის იმაში ამოიღეთ ისინი ვეუბნებით ეს ისინი და როგორც ხდება ხოლმე რომ აი 24 საათი არ არის გასული ისა გვეწინააღმდეგებოდნენ და მე დიდი წიოკის მერე ის რა ქვია გადაგვაგზავნეს მასე ჩვენ არა გვაქვს უფლებაო ისანი სამგორის პოლიციაში აქ და იქ რომ მივედით მე გვანახეს რომ წავიდა იქითკენ და ეგრევე წავედით საძებრად ჩვენ თვითონ იმდენჯერ ავიარეთ, ჩავიარეთ იმ გზაზე, ის გზა რო არ გვაგვევლო, ისე ვერ შევიდოდით იმაში, სოფელში და მე ისინიც მოწმებით ჩვენ თვითონ იმას ქვენით და ალბათ ამდენი ვერ წარმოედგინათ, რომ ჩვენ ესე გამოვიდევდით თავს, ასე ვთქვათ და მივიდოდით და ამებს ნახავდით და თან ესე რომ ვეძებდით, რაღაც მომენტში ალბათ იფიქრეს, რომ ვილალგეთამდე ალბათ არ მივიდნენო და სტორები მოგვიგზავნეს რომ გამოცხადდითო იმაში რა ქვია პოლიციაშიო და მთელი დღე იქ შეგვაყოვნეს რაღაცა უაზრო რაღაცებით ვიღაცა აფციაური კლოუნობდა რა რაღაცეებს და თვითონ ესენი გასულები იყვნენ პოლიციელები და ეძებდნენ და ჩვენ არ ქონდა უფლება რომ გვეძებნა ჩვენი შვილი და იქ უნდა მსხდარი ყავით და იმ თავიდანვე ძალიან კარგად იცოდნენ რაც იყო და როგორც იყო იმიტომ რომ რაღაცა ერთგვარი ზეწოლაც ხდებოდა რომ რა ქვია როგორ იმას ვქენი რომ არაფრით ჩემი შვილი არაფერს არ უზავდა თავის თავს არაფრით არისა და ამიტომ გაიწელა ეს დროში რომ ვერ იმასქნეს რა აღარ იცოდნენ როგორი გამოეჩინათ ისა მიცვალებული ხო და მე თან მეუბნება ის ერთ-ერთი ის აღარ მახსოვს იმის გვარი რომ იმაზე ვერტფრენზე დაგსვავ და მოგატარებო და იქო ისა მყინთავებს ჩაუშვებთო იქ რაღაცა ტბა ყოფილა კი ბატონო ესე იგი ეს ყველაფერი წინასწარ ქონდა დაგეგმილი რომ შეიძლება იმ ტბაშიც კი ჩაეგდოთ ეს მანქანა რომ ეს წინასწარ მეუბნები ამ იმას რა ვერსიას რომ აი შეიძლება იქ აღმოჩნდეს და მეორე დღეს უკვე მე ალბათ ეს სცენარი როგორც განვითარდა რომ იპოვა ვითომ წემსმა დაურეკა მაქცია ორს მე ეს ეკითხება კაქტამდრავა და რაღაცები ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის რისი იმედი გაქვთ ახლა რა გრამოლოდინი და განცდა გააქვთ რამბოლოდინი და განცდა მაქვს რომ რაღაცა სამართალი იზეიმებს როგორც სხვა შემთხვევებში აგერ ავალიანის და მის საქმეში კვარაცხელიას საქმეში რა ვიცი რა მაინც და მაინც რაღაც შერჩევითი სამართალი არ იქნება იმედია რომ აი ქუჩის მკვლელობები გამოიძიონ და ესეთი დაფარული და მზაკრულად შეფუთული ისა მკვლელობა არ გამოიძიონ რაღაც დოზით მაქვს იმედი რაღაც დოზით რაღაც პროცენტით თქვენ ეს გომელაურს გაწირავენ მათ ხო გომელაურიც უნდა გაწირო ხო და ბევრია გასაწერი და ამიტომ ფიქრობ რომ ამიტომაც გაიწელა დროში ეს ყველაფერი რა ქვია ძალოვნები რა ესოთაძე ლილუაშვილი გომელაური ხო აი გომელაური ხო არ იქნება ხელის შემშლელი თქვენთვის როგორ გონიათ კი იქნება წესით ისიც უნდა იჯდეს მაშინ რა ქვია საკანში არც მაგას არ ექნება ნაკლები დანაშაული ჩადენილი მაგრამ არ ვიცი ალბათ რაღაცა ისეთი მაკომპრომიტირებელი ისინი აქვს რომლის გამოც ვერ სვამენ ალბათ ეგეთები ლილოშულსაც ექნებოდა მაგრამ ჩასვეს ანუ მაშინ როდესაც ვერსია იყო რომ აი ეს მოპატარმა პროგრამისტმა გოგომ კომპიუტერში რაღაც იპოვა ძალიან გაუგებარი და ბუნდოვანი იყო და ეხლა როდესაც ეს კოლ ცენტრების თემა გამოხდა ანუ პირველი რამაც გამიელვა რომ ვახვი ფიქრე ბაჩალიაშვილი ეს ხო არ იყო კოლ ცენტრები ხო არ იცოდა
და ამას ხო არ შესწირეს მაშინ, რომ მაშინ საერთოდ ამ თემებზე საუბარიც კი არ იყო ახალი კოლცენტრი ხილი იყო გაგებული. ეს კოლცენტრი და ამ კაცმა, ამ ღარიბაშვილმა, ვინც იყო იმის მეპატრონე ვილა ალგეთის მეპატრონე, ჩამხედა თვალებში და მითხრა, რომ თქვენი შვილი მოკლესო. მოიკითხა და ასე მითხრა. ხო, მე არ ვიგონებ ამას. ის ღმერთმა ნათელში ამყოფოს ის კაცი იმაში არა, ქვია, გაისტუმრეს იმ ქვეყნად თუ არ ვიცი, ახლა ამასაც ვერ ვამბობდა დაშტურებით, მაგრამ გულის შეტევის გამოწვევა ძალიან ადვილია. რითაც ეს კაცი გარდაიცვალა, რა ვიცი, მაშინ რა შევხედე, ძალიან ჯანმრთელად გამოიყურებოდა და პირდაპირ გითხრათ, რომ პირდაპირ ესე მითხრა, ხო, ნაი თამუნას სული დამეფიცება და გავოგნდი კიდეც, რომ მე აქ მოვედი შენ სახლში და იმას გედავები, რომ შენ სახლში მოკლეს ჩემი შვილი შენ საკალმახეში და შენ ესეთ რაღაცას მეუბნები. სხვა მეტი რაღა ეთქვა ამ კაცს. რაც იყო, რომ კი, ეგრე მითხრა, მოკლესო. და მე ვიგებ 3 თუ რამდენი თუ 6 თვეს მე ზუსტად აღარ მახსოვს ხარ ამ მნიშვნელობა აქ დროს რომ ეს კაცი მკვდარია ერთმა ადამიანმა მარტო როცა დამიგულა ის ზუსტად იმ გზების სანახავად რომ მივედით იმაში და მე მანქანაში დავრჩი მოვიდა ერთ-ერთი მოხუცი კაცი და გამომიტანა ხილი და მეუბნება ასეთ რაღაცას რომ ისა აფციური კარდა დიოდაო და ყველას აფრთხილებდაო რომ არაფერი წამოგცდეთ, თორემ თქვენც რაღაცებს ბიდა გემართებათ და მთელი ისინი პროკურატურა. შსს, აბა პოლიცია შსს ეკუთვნის. კი, პოლიციელები იყვნენ თუ პროკურორები. არა, ის აფციური იქ ვინც იყო ეს კლოუნადა ვინც მოაწყო მეთქი მაშინ. რა ესე ძალიან ის იყო რა, ასე ვთქვათ, მონდომებული ამ საქმეში, რომ რაღაცა ეთყობა ხელი კარგად მოითვო თამუნას უბედურებაზე. მაგრამ ყველაფერს უგულებელ ყოფენ, რომ არა, ესე არ ყოფილა. არა, ის თეონაყურვაც არ არსებობს, რომელსაც მისწერა ბავშვმა, რომ იმას პოლიტიკურ თავშესაფარს ვითხოვ და ემან რო უთხრა, რომ სერიოზული ის გინდა ამისთვის მიზეზიო და მააქო საბაბიო და მიზეზიც და მასალები მააქო ამ ყველაფერზეო, რომ მოვითხოვო. ძალიან უცნაურია რომ გოგო თავშესაფარს ითხოვდა და უცებ პოლიტიკურ თავშესაფარს სხვა ქვეყანაში წასვლა უნდა და ფაქტია რომ აქედან გაქცევა უნდოდა. ხო, და თან ნორვეგია ახსენე ერთხელ ჩვენთან და ცხოვრებაში არ უხსენები იმდენად უყვარდა საფრანგეთი და და ამერიკაში ოცნებობდა წასვლაზე, იმიტომ რომ იმასაც ვამბობ ამანუს ზონიდან ქონდა შეთავაზება, ოღონდ იმათ პირობა წაუყენეს რომ შენ მაგისტრატურა უნდა ქონდეს გავლილი ევროპაში, საქართველოში გავლილი მაგისტრატურა შენ იქ არ გამოგადგება და ამ მაგისტრატურით ვერ აქ იყო სამსახურში. ხო და ამ დროს ახსენებს ნორვეგიას რატომღაც და გავოგნდი, როცა არ იცი არაფერი რა ხდება ისა და ამბობ რომ აჰა, ალბათ სადღაც რაღაცა წაიკითხა ნორვეგიაზე და მოეწონა როგორც ქვეყანა და ამ დროს მე ვიგებ რომ თავშესაფარს ითხოვს ნორვეგიაში. და ეს ყველაფერი თურმე არაფერი არაფერს არ ნიშნავს, ხო? ბავშვი ქვეყნიდან გარბოდა და თან თვლიდა რომ ისეთი დოკუმენტები ქონდა რომ ნებისმიერი ქვეყანა მიწევდა თავშესაფარს. კი, ხო და იმიტომ ვფიქრობა, აი მაქედან წამოვიდა ეგისა რომ რაღაც ინფორმაციას ფლობდა, ხო? სხვა მეტი რა უნდა ყოფილიყო, ხო? კიბერნეტიკა ანალიტიკოსი იყო და ალბათ ბევრი იმაზე მიქონდა წვდომა ფაილებზე და შესაბამისად ისა არ ვიცი. თან არც კომპიუტერს არ მიბრუნებ, ეს ისი გეშინია ხო რაღაცის, რომ იქ არ ვნახო იმ კომპიუტერში რაღაცა, ან რომ წაშალო იმას მოგთხოვ პასუხს. ის კომპიუტერი აღარც არსებობს. რა თქმა უნდა, იმას იზავდნენ, რა ქვია, გააქრობდნენ იმ კომპიუტერს. იმიტომაც არ დამიბრუნეს. თან 5 ტომი გრიფით საიდუმლო, რატო ადებ გრიფით საიდუმლოს ესეთი ბანალური ის არის, ხო? რატო ადებ? ესე იგი რაღაცაშია საქმე, ხო? სულ მიჩენ ამ კითხვებს და ამ იმას, რა ქვია, ფაქტებს უგულებელ ყოფ. ყველაზე მეტად რა გიჭირთ ახლა? აი ემოციური ნაწილი გარდა იმისა, რომ დილა გათენება თურმე ძალიან გიჭირთ, ჯოჯოხეთს გადეხართ. კი, დილის გათენება, იმიტომ რომ ყოველ დილას მიწევს იმის გააზრება, რომ
იმდენად წარმოუდგენელი იყო თამუნას არ ყოფნა ამ ცხოვრებაში, რომ იმდენად არავის არაფერს არ უშავებდა, რომ აი როგორ შეიძლება რომ თამუნა დღეს ცოცხალი არ იყოს. ხო და ამის გაზრება მიჭირს და საღამოს კიდე უკვე შეგუებული ვარ, რომ ეს რა ქვია. თამუნა აღარ არის, აღარ შემოვა კარებიდან, ვეღარ გავიგები იმის წკრიალა სიცინის ხმას. და დედა რო დავიწახებ სათხარაბადე. რამდენი ისინი ქონდა ამბიციები, რომ იმაში უნდა წასვლა მაგისტრატურის გავლა ევროპაში, შემდეგ ამერიკაში წასვლა და მე კიდე ის მადარდებდა, რომ აი რომოცილებული რომ იქნება ჩემ თვალს მეთქი როგორ გავძლო მეთქი და ნეტა ცოცხალი ყოფილიყავი შვილო და სადაც კიდე იყოფილიყავი εγώ ვწონდა რომ ცოცხალი ხარ და ჯაბრთელად ხარ და მე კიდე ასე დავდობდი თამასი და პრანჩია დღესაც რომ გადის სახლიდან სარკეში იყურება და როგორ დავიჯერო როგორ უნდა დავაჯერო წასრიგში ქონდა ხოლმე ფრჩხილები წარბები რა ვიცი ლაფები თვეები და მიუხედავად იმისა რომ ძალიან დაკავებული იყო მაინც ასწრებდა აი როგორ უნდა იცხოვრო და აი თამუნას ცოდვით როგორ უნდა იცხოვრო როგორ უნდა გააგრძელონ როგორ უნდა მოეფერონ მის შვილებს რომ თამუნას სახე არ წარმოუდგეთ წინ სულ ეგ მაინტერესებს ყველაზე მეტად იმის ხელის დამყარებელი მეზიზღება იმის ჩამფარცხავი მეზიზღება რომ იცი რომ ეს ყოლელია და იმას ხელს აფარებ ხო ხარ იგივე მონაწილე და უარესი კიდე აი იმას რაღაცას ხელს უშლიდა თამუნა მოკლა და შენ რო ხელს აფარებ შენ რა ესე იგი თამუნას იმაზე ითბობ ხო ხელს და ან ფულის გამო აფარებ ხელს და ან ზუსტად თანამონაწილე ხარ